ჰეპატიტით დაავადებულთა საგანგაშო სტატისტიკა და გაძვირებული მკურნალობა-არასამთავრობო სექტორი მთავრობას ინფიცირებულების სიის შედგენას სთავაზობს და შეღავათიანი სამკურნალო პროგრამის შექმნას ითხოვს. საკუთარი მოთხოვნა ორგანიზაციამ ჰეპატიტთან ბრძოლის დღეს გაახმოვანა. 28 ივლისი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ ჰეპატიტთან ბრძოლის დღედ არის გამოცხადებული. ჰეპატიტით ინფიცირებულები და მედიკოსები სახელმწიფოსგან დაავადების ხარჯების ანაზღაურებას ითხოვენ. დაავადებულთა სტატისტიკა საგანგაშოა. საქართველოში ჰეპატიტი 200,000 ადამიანს აქვს. დიაგნოსტირება, გვერდითი მოვლენების მართვა, ეს ყველაფერი კომპლექსში ძლევა საკმაოდ დიდს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის კომპლექსური მუშაობა საჭირო. ჰეპატიტთან ბრძოლის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გამართულ კონფერენციებზე თბილისში, გორში, ბათუმსა და ზუგდიდში დაავადების მკურნალობის სირთულეებზე ისაუბრეს. ჰეპატიტის სრული დიაგნოსტიკა 1500 ლარამდე ჯდება, მკურნალობა კი 20,000 ლარამდე ღირს. დაავადებულთა დიდ ნაწილს მკურნალობის სახსრები არ გააჩნია. მე არ წარმოვადგენ თქვა სოციალურ დაუცველფენას, მაგრამ სამწუხაროდ არ მაქვს საშუალება იმისი, რომ დიაგნოსტიკის ეს ფასი, რომელიც დაახლოებით ორი თვის ხელფასი არის საშუალო ჩვენი ქვეყნის მოქალაქის, საუბარი აღარ მაქვს მკურნალობაზე, რომელიც თითქმის ბინის ფასი არის, რომ ადამიანმა ჩაიტაროს ეს მკურნალობა. კოტერუხაძეს ჰეპატიტი 12 წლის წინ სხვა დაავადების გამო ჩატარებული გამოკვლევების შემდეგ დაუდგინეს, თუმცა ერთადერთი რასაც დაავადებასთან საბრძოლველად აკეთებს ჯანსაღი ცხოვრების წესია. ჩვენ შევადგინეთ მკურნალობის გეგმა, რომელიც მოიცავს 1000 პაციენტის პილოტური მკურნალობის პროგრამას და ჩვენ თხოვთ სახელმწიფოს, რომ მომავალი წლის ბიუჯეტში აუცილებლად გაითვალისწინოს აი ამ 1000 პაციენტის მკურნალობა. დღის ბოლოს კონფერენციის მონაწილეებმა პარლამენტთან აქცია გამართეს და სახელმწიფოს მკურნალობის დაფინანსება მოთხოვეს. მედიკოსებმა და ინფიცირებულებმა საზოგადოებას კიდევ ერთხელ შეახსენეს, რომ ჰეპატიტი დაავადების შემთხვევაში მკურნალობის კურსის ჩაუტარებლობა მაღალი სიკვდილიანობით ხასიათდება.